მაშინ რატომ უნდა გაწყობდეს მშვიდობა? მით უმეტეს ამხელა უზარმაზარი ბირთვული ქვეყანა ხარ, რომელსაც კაცშვილი ვერ გაკავებს, ვერც სანქციებით, ვერც ვერავინ გიბედავს პირდაპირ ომს და ასე შემდეგ. ამიტომ მოლოდინები ამ ყველაფერთან დაკავშირებით სისულელი არის ზუსტად ამ ყველაფერმა დაამტკიცა, რომ არანაირ მშვიდობას არ უნდა ველოდეთ. გაგრძელდება ჩვეულებრივად. მოკლედ ეს პირველი ნაწილი ეს იყო, აქ კითხვები თუ ვინმეს გაგაჩნიათ, იყო ესეთი კითხვა, რომ შესაძლებელი არის თუ არა რუსეთის და პოლონეთის შეჯახება. რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის პოლონეთის და რუსეთის შეჯახება და თუ ეს შეჯახება მოხდება უკრაინის ტერიტორიაზე, ასეთ შემთხვევაში პოლონელებისთვის უკეთესი იქნება, რომ უკრაინის მიწისთვის იქნება ომი და არ იქნება პოლონეთის ტერიტორიაზე. თუმცა რამდენად შეძლებს ახლა პოლონური არმია რუსულ არმიასთან გამკლავებას და მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში ნატოს ის მეხუთე პუნქტი, რომელზეც არის საუბარი და ვითომ რომ ამისა და საკრალულ პუნქტად მიჩვეული არ იმოქმედებს, იმიტომ რომ არ იქნება საბრძოლო მოქმედებები პოლონეთის ტერიტორიაზე, ნამდვილ ის ტერიტორიის გარეთ, რასაც გააკეთებს ქვეყანა, ეს არ შევა ნატოს ჩვეულებრივად იმაში, რა ქვია, უსაფრთხოების ქოლგაში. მომისმენთ ჩემო კარგო, აი უკრაინაო რომ დათანხმდესო და ხელი მოაწეროსო, როგორ მაინტერესებს უკრაინამ რომ კერძო ზელენსკიმ ტრამპის შემოთავაზებას დათანხმდეს და ომის შეჭრდეს, ყველას ტრამპის წასვლის შემთხვევაშიო რა იქნება. ხო, ეხლა ჩემო კარგო, რაშია საქმე იცი, როდესაც ხელშეკრულებები იდება ყოველთვის რეალობიდან გამომდინარე. ტრამპი იქნება, ტრამპის შვილი იქნება, ივანკა ტრამპი იქნება, ბაიდენის შვილი იქნება თუ ვინ იქნება, ხელშეკრულება უნდა იყოს ისეთი მყარი, რომ ვინ იქნება და ვინ არ იქნება, ვინ წავა და ვინ მოვა, მან არ უნდა იმოქმედოს. ზუსტად ასეთი ხელშეკრულებები იყო გაფორმებული თავის დროზე, როდესაც იალტის კონფერენცია იყო, როდესაც სივიომის კონფერენცია იყო და როდესაც პოცდამის კონფერენცია იყო და რამაც შემდეგ სივიომი გამოიწვია, მაგრამ გაიყო, იმიტომ სტალინმა უთხრა, ეხლა ჩვენ კი ვართ აქ სამი ქვეყნის წარმომადგენელი, ბრიტანეთის, საბჭოთა კავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების, მაგრამ მოვა დრო და ჩვენ არ ვიქნებით, ამიტომ შთამომავლობას ომი არ დარჩეს. მაშინ მოხდა ის, რომ დაახლოებით 50 წლის მანძილზე, უთხრა თუ არა, მაგრამ იუგოსლავიის ამბებს თუ არ ჩავთვლით, ამ ხნის მანძილზე ევროპის კონტინენტზე მშვიდობა იყო. შემდეგ საბჭოთა კავშირის დაშლამ რაც გამოიწვია და იუგოსლავიის დანგრევა და შემდეგ, ამას მოყვა კონფლიქტები და ახლა ზუსტად მიექანება ყველაფერი ახალი გადანაწილებისკენ და ახალ გადანაწილებას სჭირდება მყარი გარანტია, რომ იქ ტრამპი იქნება თუ ვინ იქნება, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ხო, სერბეთის ამბებამდე ყოველ შემთხვევაში ევროპაში ტყვია არ გავარდნილა, იყო დაძაბულობა, მაგრამ ამ ხნის მანძილზე უზრუნველყოფილი იყო მშვიდობა. მას შემდეგ რაც ამერიკელებმა სამხრივად ასე რომ ვთქვათ, გაეროს მანდატი დაარღვიეს და დაიწყეს დარჩენილი იუგოსლავიის არჩენების გაეროს სანქციის გარეშე დაშლა, დანგრევა, დაქცევა, მერე ერაყში შეჭრა, ასე შემდეგ, რაც მოყვა ამ მოვლენებს, ფაქტია, რომ მანამდე არსებული წესრიგი პრაქტიკულად აირია და ახლა დღევანდელი პერიოდი ისევ არეულობის პერიოდი არის და საერთოდ ახალი სამსოფლიო წესრიგი რაღაცა დიდი აფეთქების შედეგად ხდება გადალაგება და შემდეგ არის წლების მანძილზე და არ ამგონია მე სიმართლე გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაში დიდი და სისხლისმღვრელი ომი არის, ამ ომმა მოახდინოს ახალი მსოფლიო წესრიგის, ამ ომის დამთავრებამ ახალი მსოფლიო წესრიგის დამშვიდება. ფაქტია, რომ თვითონ ისტორია, რასაც უახლესი ისტორია, რასაც ასწავლის კაცობრიობას, ეს არის გარდაუვალი 2x2 4 არის.